galop duvarlar, ratare galopar giparlar, mitar mitar tremale, var dotteri radicale, piritre gam vigone por, trem di sal gam gam rigastor, arm sorbe basti balade, semi brade, Vanos Mamas, Petre Sarajishvilis, traditsiuli kartuli ojakhi khonda. Momgherali, momkheni, urmariliani, mishcharkveshnia da gaismoda chveni didebuli khalkhuri simgera. Petre Sarajishvili khalak Sighnakhshi chamovida 1854 tsels da daiqo pedagogoba samazro skolashi. Shemdeg man gaxsna Pansionati, ayam sakhshi sadats iskhovrobda, kerdo pansionati, kholo momdevno periodchi man daiqo notariusoba da gaxsna kerdo sanotaro kantora. Man tsolat sheirto Nino Vachnadze, visanat sheezina 9 shvili, Nino Vachnadze gardaitsvala da shemdeg man sheirto meore meugle Efemia Qorchibashi rusi shvili. Visanat sheezina 5 shvili da akedan meore iqo Vanos Sarajishvili. Vanos Sarajishvili ay am sakhshi daibada 1879 tsilis 1 mayis. Amboben rom Vano faktiurat laparakdan ertat istavla simgheras. Bavshobis tslebshi Vano da misi ძმები მონაწილეობდნენ გალობელთა გუნდში და მათ ხელმძღვანელობდა ცნობილი ლოდბარი შესანიშნავი მცოდნე ქართული სიმღერის და ქართული საგალობლების ალექსანდრე ჩახნაშვილი. შემდეგ იგონებდა სხვადასხვაგვარად Vano რომ მან შეაყვარა სიმღერა და მან მისცა ბიძგი ფაქტიურად ბავშვობიდანვე რომ Vano შემდეგ უკვე Vanos თავისი გზა მოენახა სიმღერაში და ვოკალში. Şüdi წელი, 8 წელი ცხოვრა დაახლოებით სიგნახში თავისი ბავშვობა გაატარა ვანომ და მამის გარდაცვალების შემდეგ მისი ოჯახი გადადის თბილისში საცხოვრებლად. მე-19 საუკუნის 20-იან წლებში თბილისი საქართველოს და ამიერკავკასიის მუსიკალური კულტურის ცენტრად იქცა. ამ დროს იდგამს ფეხს ხელოვნებაში Vanos Sarajishvili. მეტად ღირსშესანიშნავი და შთამბეჭდავი იყო 1851 წელს თბილისში იტალიური საოპერო დასის ჩამოყალიბება. Sono mi colpi di sogno
Rakavşirçiya, Luc Besson'ın snobili kino filmi Mehute Elementi da Tbilisi'nin operisi da baletis teatri. Eşek itkua şeyleba, Romelime intelektualu teleşoluşu da sumuliko. Sakme imaşı gahvavt, Rom am filmis erterti personajı, Momgerali Flavia Laguna, konsertze sakmaot originalurat da sainteresot asruleps Lucia saopero arias, Donizetti's operidan Lucia di Lammermoor-i. Soret am operit gaixsna pirveli saopero teatri Tbilisi 1851 cels. Musika მოიცვა, სადარ გაიგონებდით ცნობილ არიებს, ქუჩებში, საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში, ოჯახურ სალონებსა თუ წვეულებებზე, თბილისური ოჯახების ღია ფანჯრებიდან დღე და ღამ გასაოცარი იტალიური საოპერო ჰანგები ისმოდა. İtalyuri müzikis asetma popülerobam, şekna garkauli tradisiya. Ama stanave, kansakutrebuli, müzikaluri gemavriva çamo uqaliba çöns halks. Atas rvaz otkhoda tramet zels, varo müzikalur sastavlebelshi, çelos klasi çarisxes. Agram samkhedro samsakhurshi gatsvemis gamo, varo samusiko sastavlebelshi stavlas tavi daaneba. Tumca mteli sicoçkis manzirde çelostan kavşeri arga uçkotiya. Am periodşi, Vanos Sandro Kavsadzis mier daarsebu Gunshi, Bgaroda, Djerbanis, şemde Bikendonis hvaze. Vokalduri monatsevebis mkone Vanom, Tbilisis sazogadoebis uladgeba miipro. Ევრი ურჩევდა სერიოზული მუსიკალური განათლების მიღებას. მისი როგორც მომღერლის აღმოჩენაში მნიშვნელოვანი წვლილი მიუძღვის თბილისის სახაზინო პალატის უფროს ვილმე მიხაილოვს, რომელმაც ცნობილ მეცენად დავით სარაჯიშვილს ურჩია დაეფინანსებინა შესანიშნავი მონაცემების მქონე ნათესავის შემდგომი სწავლა განათლება. მაგრამ დავითი არასერიოზულად უყურებდა ყველაფერ ამას. Armoston'da simgarit vanos kataseba. Yutumetes rom misi uprosi zmebi, David Sarajishvili's paralobashi arsebu konyakis karxnebshi moqvatseobden Rusetis imperiis svadasva khalakebshi. Magram rotsa taqvanis tsemblebsa da rekomendatorebs vanos simgarit mokhibluli, chveni didi mtserali Ilya Chavchavadze chemata gadaqda vanosatvis Peterburgshi musikaluri ganatlebis misagebat stipendiis danishna. Atas Kras Hutzels, Vano Sarajishvili, İmperiyotçi Peterburgşi, Gantkmulba, Antreprenyorma, Agagiz Eretlis Vajma, Aleksey Mizuya, Akhali Operi Şesanişnav Daşşi, Amdaşşi Monatsilovden, Sopliyoşi, Agyarebuli Momgerlebi, Şalyapini,
Batistini, Tita Rufo, Baronati, Banzini, Anselmi, Figneri, Silamazit Gantkmuli Lina Cavalieri და სხვები. 1906 წლის 12 ოქტომბერს ვანო სარაჯიშვილი პირველად წარსდგა თბილისის ოპერის თეატრის სცენაზე, ოპერა ტრავიატაში. შემდეგ ვერდის რიგოლეტოში, ევგენი ონეგინში და ფაუსში. ეს მართლა ტრიუმფალური სპექტაკლები იყო. თავისი ულამაზესი ხმით, სიმღერის საუცხო იტალიური მანერით და გულწრფელი შესრულებით აღტაცებაში მოჰყავდა მსმენელი. იმდროინდელი პრესა წერდა: ასეთი სპექტაკლები იშვიათად ახსოვს თბილისის ოპერის თეატრს. საქვეყნოდ აღიარებული იტალიელი ბარიტონი ტიტა რუფო თავის მონოგრაფიულ წიგნში „ჩემი ცხოვრების პარაბოლა“ აღნიშნავს, რომ გასტროლების დროს ის სტუმრობდა თბილისს, სადაც მონაწილეობა მიიღო საოპერო სპექტაკლში. ეს თარიღი ემთხვევა ვანოს პეტერბურგიდან ჩამოსვლის პერიოდს. დიდი ალბათობით სავარაუდოა, რომ ვანომ და ტიტა რუფომ ერთად იმღერეს თბილისის საოპერო სცენაზე და ეს ოპერა რიგოლეტო იყო. სწორედ აქ ჩაეყარა მათ მეგობრობას საფუძველი, რომელიც შემდეგ იტალიაშიც გაგრძელდა. ანა სარაჯიშვილმა თავისი გასაოცარი სიმღერით და პიროვნული თვისებებით მიუკარებელი შალიაპინის გულის მოინადირა. თევდორე შალიაპინი ვანოს ღვთიური ცეცხლით, წარწაცი ხმით და უბადლო მუსიკალური სმენით დაჯილდოებულ მომღერალს უწოდებდა. ათასრას 6 წლის ბოლოს ვანო სარაჯიშვილი მილანში ჩადის და მეცადინეობას იწყებს კონსერვატორიის ცნობილ პროფესორთან, განთქმულ მაესტრო კასტელანოსთან. სიმღერის დაუფლებასთან ერთად მან შესანიშნავად შეისწავლა იტალიური და ფრანგული ენები, მოამზადა რამოდენიმე ახალი საოპერო პარტია. იტალიელებმა მას თავიანთ ყაიდაზეც კი გადაუკეთეს გვარი და სარაჯინი შეარქვეს. არის ვარაუდი, რომ გარდა იტალიისა, ვანო ესპანეთში, საფრანგეთში და ბელგიაშიც გამოდიოდა. საზღვარგარეთ დარჩენისა და იქ ვოკალური საქმიანობისათვის ვანოს უზარმაზარს თანხას სთავაზობდნენ. მან ყველანაირ წინადადებაზე უარი განაცხადა, სიცოცხლის ბოლომდე დარჩა საქართველოში და გულწრფელად ემსახურა ქართველ ხალხს. ინგლისური ფირმა გრამოფონი იყო ჩამოსული საქართველოში, გახსნილი ჰქონდა თავისი ოფისი, ქმის ჩამწერი სტუდია, რომელიც მთელ ამიერკავკასიას ემსახურებოდა. უფრო მეტიც გეტყვით, შუა აზიასაც და ირანსაც. ეს სტუდია გახლდათ, ასე წერია იმაში საბუთებში, ძველი სობოროს, სამხედრო სობოროს წინ, ქაშვეთის ეკლესიის გვერდით. 1907 წელს იტალიიდან დაბრუნებულ ვანო სარაჯიშვილს ჩაუწერია რამდენიმე სიმღერა. რუსთავის გასტროლების დროს დავდიოდი სხვადასხვა ქვეყნებში და ვეძებდი ქართულ ჩანაწერებს. მივაკვლიე არქივებს, სადაც შეიძლებოდა ქართული სიმღერები ყოფილიყო. ეს იყო რიგის არქივი, ეს იყო მაშინდელი ლენინგრადის არქივი. შემდეგ უცხოეთში, ლონდონში ცენტრალური არქივი, პარიზში,
დაი მოხდა საოცრება რომ ლონდონში გზა გამიკვლია ალან ლომაქსმა მე იქ არავინ არ მიიღებდა მაგრამ იყო ასეთი დიდი ეთნომუსიკოლოგი ალან ლომაქსი ჩემი მეგობარი დაურეკა ხელმძღვანელებს ინგლისური არქივისას რომ მივეღე მე იქ შევეშვი სამუშაოდ დაუკავშირდი კიდევ ერთ ჩემ ამერიკელ მეგობარს ტედ ლევინს ასევე ცნობილ ეთნომუსიკოლოგს და გამემგზავრეთ ორივე ლონდონში ცენტრალურ არქივში ყველა ჩანაწერს მივაკვლიეთ 8 სიმღერაა ჩაწერილი გადავწერეთ ისე მალვით მოპარულად იმიტომ რომ გადაწერის უფლება მე არ მქონდა დიდი ფული უნდა გადაიხადო ამისთვის მე მოხდა ისე რომ შემდეგი გასტროლები მქონდა ისევ ინგლისში ყველაფერი გამოვიყენე იმისთვის რომ საკუთარი სახსრებით შემეგროვებინა ფული გადავწერე უკვე დედნებიდან პირდაპირ თანამედროვე წესი Base, Warsaw gundi mostriare, Yanda zadegagisare, Çe matkni Anzor Erkomayishvilma, Kuav gamossa, Kompakt diski, Vano Sarajishvilis romansebit. Dges maqs pativi, gadmoqchet es kompakt diski, Vano Sarajishvilis ხელახლა აღდგენილ მუზეუმს სინამდვილეში, რომელიც სასაგურველია თავის ღირსეულ ადგილს დაიკავებს. სხვა შესანიშნავ ექსპონატებთან ერთად. უღმესი მადლობა ბატონო გელა, მაია შეინახე. ძალიან დიდი მადლობა ასეთი ძვირფასი საჩუქრისთვის, ეს არის ჩვენი ერის საგანძური. 2007 წელს დაიწყო სიღნაღის რეაბილიტაცია. და რეაბილიტაცია შეეწირა სამწუხაროდ სარაჯიშვილის მუზეუმის შენობა და არა მარტო 2013 წელს ბევრი ფიქრის მერე გადავწყვიტეთ რომ აი აქ გაკეთებულიყო რადგანაც გარეთ არის სარაჯიშვილის ძეგლი და ვანოს ბახსვე ძახით ამ სკვერს დღეს ხედავთ რომ გაქვს საკმაოდ ნორმალური მუზეუმი მომსვლელის და მნახველის კმაყოფილი უნდა დარჩეს მინდა უღრმესი მადლობა გადავხვადა ბატონ გელას, რომელიც აქტიურად იყო ჩართული აი მუზეუმის სულის ჩაბერვაში. ხოლოდ შენელს რაც რომ ჩემხივის მოცნია ოჯახში ინახებოდა ვანო სარაჯიშვილის გრამ ფირფიტა, რომელიც აპაჩებმა ჩამოიტანა ბაქოდან. ერთვენიერ დღეს მოხდა რაღაც არასასიამოვნო ამბავი. ეს ფირფიტა გატყდა და ფაქტიურად აპაჩებმა გამოიტირა, რომ იტყვიან ვანოს გრამ ფირფიტა. ამით გამოჩნდა ის დიდი სიყვარული, ის დიდი პატივისცემა, არა მარტო დავით ფოქიაშვილის, აპაჩების, არამედ მთელი ოჯახის დიდი სიყვარული ამ გასაოცარი და ლეგენდა კაცის მიმართ.
Ugdel David Kokeshvili's Maranshi, I am Maranshi, tweet Stalinits Yukoda, Malavden, Maskovshi, I am Kovshi, Malavden, Stalin. So this is Stalin Gamueksa, Ochrakas, Simbiriden. Stalin Achamuagit Katavis, Megobar Seminaries, Megobar's Lado, Sesek Davidis Smas, Lado Ardakta Magram, the David Mamshei Parada, Erti Twis Gamma Lobashi. Dresit kövrşi imalleboda sağamız amok avdadı da sakşi tveseler kutxeyi ko moçkobili mistviz. Ama vedros ambarans aksos Vano Saradzhishvili's stumroba. Atas sras ozda otxels, rogorz Vanos natsnobi da megobari Sandro Kavsadze's gundidan David Kokeshvili's şesanişnavad gheroda. David Kokeshvili'ma moi padeja tavis sakşi gavuşala supra otakşı da Vanom Moitkova kövris birize sürpriz karşıla. Şe usrules. Ayam Maranşi gayşala supra da Kokeshvili Daviti Elise Hatiyashvili Mose Iyaseshvili Mongerlebi, yes Mongerlebi Toma Vardiyashvili, İlo იგივე კინტა ნანობაშვილი ესენი შესანიშნავად ღეროდან საკრულოდან მოყოლებული ბერიკაცის დამთავრებული და ვანო ხან ერთ სიმღერას აყვება ხან მეორე სიმღერას მარანში ქეიფის და მოლხენის შემდეგ ვანო უკვე ნასიამონები გამოვიდა გარეთ და დაინახა აგაგის ხე მოინდომა Ama kankis kezi asula. Kez, dablat o tabi arağımı açta da, onu tabi stavat vertsavido da. Masbin denma, kibe şestavaza. Kibeze uari ganatskada. Bu nebis mokaruluz, xelon nuri saşualebebi armostonda da vermiye gebeda magaz. Akeden gavom dinare, man ragaca, Ragaz naira tunda, amkhes tanunda, koronda, kavşiri da, xelit miyekno. Aga giz xes, alazni süvez gaxeda, da kavkasiyons, da mteli zalit gadazdaha urmuli. Ağzevans, mival marilze. Maril sumolit ana burom savota. Ağzevans, savalt marilze. Zmebma, Ivane da Zakarya Palyashvilebma, Vanos kartuli operis kabomtsovi mizezi da Vochikchike Mertskhali shiarkves. Igi kartuli operis romansis da simgheris vatsotskhlebeli ugudamqopeli ostatia, misi ubadlo shemsrulebeli. Ამიტომ არ რომ მასზე ხალხმა არაერთი ეპითეტი და მეტაფორა შეთხზა ხმის ჯადოქარი საქართველოს ბულბული გაზაფხულის ერთ შვენიერ დღეს ოპერის წინ გაშლილ პროსპექტზე აგაგი და ვანო შეხვდნენ შემთხვევით ერთმანეთს ჩვენს ბულბულს სალამი გაუღიმა აგაგიმ მომღერალს მე თქვენი ლექსების ერთი უბრალო მომღერალი ვარ ღიმლით მიუგოვანო საქართველოს ნამდვილი ბულბული კი თქვენ ბრძანდებითო ღმერთმანი როცა მღერით ვარდის ფურცლის ხავერდი გაქვთ ხმაში ვანოს სახე სიხარულმა გააშუქა ხუმრობა ხომ არ იყო აკაკი წერეთელი აქებდა და ულოცავდა ყველაფერი ეს ისევ და ისევ თქვენი ლექსების წყალობით თქვენი ეს წერთ რომ არ შეიძლება არ იმღერო გოსანი თავმოუშორებლივ შეხურებდა დიდ მომღერალს გაუღიმა გამოემშვიდობა და ნელი ნაბიჯით გაუყვა პროსპექტს ...1908 წელს პეტერბურგის იტალიური დასის ანტრეპრენიორმა გვიდიმ
Vano Rusetis satakto kalakşi sagastrolod miizuya. Peterburgshi gamgzavrebande Vano Saradzhishvili sakartveloshi chamovida. Akhla uke srul sva khariskit, shesadzleblobebit da belkantos sasimghero skolit aghturuli dabrunda Vano samshobloshi. Mis spektaklebze teatri gadavsebuli iqo maqurebulit. Ubiletot darchenilma khalkhma ertkhl teatris Vestibülüşü, his muaciri gadatela, dat alga savit şeyicira darbaş. Tau cerebeli ya magram, spektakli şemdek, vano halks, kırkşı yapanili, mihavda, sakşı. Bu arsklavivit moçans misi, saşem sürüleblo xelom nebis, zeniti, margalitis maziyeblebis, ştambeştavişe sürüleba. Margalitis maziyebelma vanom didebul Margalits miagno. Dam tel tavis sisotskhrestan ertat zyurva samshoblos usaqores kartol khalks miuzuna. Ეს სადაჩვენო ხობით ეს არის ვანო სარაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორია. ამ უდიდეს კაცს, რომელმაც საქართველოს გაუტანო მსოფლიოში აღიარება თავისი ვოკალური ხელოვნებით, რაც ქართველმა ხალხმა გაუკეთა დღევანდელ დღეს, ეს არის შენარჩუნებული მხოლოდ და მხოლოდ მისი სახელი კონსერვატორიასთან. მან რომ ჩვენი სიმღერა, ხალხური სიმღერა შეურწყა კლასიკურ სიმღერას და ამ ფონზე მისი ურმული და სხვათაშორის მარგალიტის მაძევლებიდან ეს ნადირის სიმღერა ქვია თორე ძალიან ბევრ უფროს თაობას კი სერემოტეხა და ახალგაზრდაობა ვერ შეძლო ამის შესრულება ვანო სარაჯიშვილის ესე ვთქვათ სავიზიტო ბარათი იყო ამ სიმღერით ვანო სარაჯიშვილმა მთელი საზოგადოებრივი მოხიბლა ...1923 წლის შემოდგომაზე რეჟისორმა ბეკ ნაზაროვმა ვანო სარაჯიშვილი ნატო ვაჩლაძესთან ერთად კინოფილმ „მამის მკვლელში“ გადაიღო. Sinaşia, Snobili Sinaris, Galavani, Romesanas Zagashirebulia, Filmi, Mamis Kuleli. Gadageba xteboda am territoriaze, am midamoebshi. Filmi gadagebuli ikna 1923 წელს. Mamis Kuleli ertaderti kinosuratia, sadats Varos Tsotskhali sakhia shemonakhuli. Vano მთელი სულითა და გულით იყო გატაცებული ნადირობით. ნადირობის დროს ერთ ასეთ შემთხვევას ჰქონდა ადგილი. გამოცდილმა მონადირემ ვიქტორ ბელიკომა, ვანო და ცნობილი მომღერალი ლეონ ისეცკი მაღალი ყამიშებისაგან წაიყვანა, სადაც ხოხობი გლომად ეგულებოდა. ის იყო მონადირეები ერთმანეთს დასცილდნენ, რომ ლერწმიდან ხოხობი ამოფრინდა. Vano stopi artski da umiznebiye ise estrola. Hohobi uneblat gaprinda. Magram sapanti samzu halot Viktor Belikos mokta sakhesh. Vanos vgelvarebisgan sakheze peri agaredo. Sametnierot qvala peri kargat damtarda da im dges kargadat sinadires. Belikos Vanos mier nastroli ramodenime tsali sapanti shubshi charcha.
კატეგორიული უარი განაცხადა მის ამოღებაზე და სიამაყით აცხადებდა, რომ ვანოს ეს უზურპასესი საჩუქარი სამარეში უნდა ჩამკოს. ...1923 წლის მაისში მადლიერმა ქართველმა ხალხმა მოღვაწეობის 20 წლის იუბილე გადაუხადა. ვანოს იუბილემ საერთო სახალხო სადღესასწაულო ხასიათი მიიღო. მშობლიური კულტურის წინაშე უდიდესი დამსახურებისათვის ქართველ მომღერალთა შორის იუბილარს პირველად მიენიჭა საქართველოს რესპუბლიკის სახალხო არტისტის საპატიო წოდება. მას დაუნიშნეს სამუდამო სახელმწიფო უზრუნველყოფა და თბილისის კონსერვატორიაში დაწესდა მისი სახელობის სტიპენდია. ჩვენ ამჟამად ვიმყოფებით სიღნაღში ცნობილ თავგატეხილას წყაროზე, შემდგომში ვანოს წყაროც წოდებული. რატომაა დაკავშირებული ვანოს სახელთან ეს წყარო? როდესაც ავად შეიქნა ვანო 1924 წელს და ლოგინად ჩავარდა, დაავალა მან თავისი ძმის ანდროს მეუღლეს: თავგატეხილას წყალი ჩამომიტანეთ, მომიხდებაო. და მართლაც სამ დღეში ერთხელ, ოთხ დღეში ერთხელ აი ამ კოკით, რომელიც ამჟამად არის სარაჯიშვილის მუზეუმის ექსპონატი, ჩაქონდათ ახალ-ახალი წყალი ვანოსთან და მას კიდევ დოკით ედგა თავით და სულს იბრუნებდა. ალბათ გასაოცარი არტისტული მენტალიტეტის მქონე პიროვნება ჩვენი ლეგენდა კაცი ფიქრობდა, რომ ეს აბესალომის წყალი იყო, რკვდავების წყალი, და მიაჩნდა, რომ სწორედ ეს წყარო წყალი უშველიდა მას. მაგრამ სამწუხაროდ 1924 წლის 11 ნოემბერს საქართველოს ბულბულად წოდებული ლეგენდარული ვანო სარაჯიშვილი გარდაიცვალა. მწერალთა სახლიდან გამოასვენეს ვანოს ცხედარი და ახლო-მახლო ქუჩები და ეს რუსთაველი იყო ხალხით სავსე, ნემსიც კი არ ჩავარდებოდაო. ასეთ რაღაცას გადმოსცემენ, რომ მისი კუბო ხელიდან ხელში გადადიოდაო. ესეთი შთაბეჭდილება იყო, გეგონება, კუბო ხალხში მოცურავდაო ზევიდან, როგორც აი ნავიო, ისე მოცურავდაო. გამოჩენილი პიანისტი ვლადიმერ ჰოროვიცი, რომელიც ამ დროს თბილისში იმყოფებოდა, ასრულებს შოპენის სამგლოვიარო მარშს და ლისტის განსვენებას. კოტე მარჯანიშვილმა გადაწყვიტა ოპერის თეატრში აბესალომ და ეთერის ორიგინალურად დადგმა სპექტაკლი აბესალომის გარეშე. ვანოს აბესალომის ნაცვლად სცენაზე შუქი ანათებდა, ხოლო სიმღერის მუსიკას ვიოლონჩელო ასრულებდა. გააცილა საქართველოს ბულბული, ტკბილ ხანგთა მეფე, უკანასკნელ გზაზე მადლიერმა ქართველმა ხალხმა.